ბავშვები ოთხას მეორე ოთახიდან. ბავშვები ოთხას მეორე ოთახიდან. აი სწორედ ასე მოხვდა აბრაამ ლინკოლნი პატარა ხის ქოხიდან დიდებულ თეთრ სახლში და ემანსიპატორის სახელი მოიხვეჭა. სულ ეს არის. ო, ჩაღმი, ისეთ მშვენიერი თემაა. მიხარია რომ მოგეწონათ მის გრივს. ძალიან მომეწონა თითქმის ისევე, როგორც 3 წლის წინ შენი ძმისგან მოსმენილი იგივე თემა. ბავშვებო, მაცნობას რომ ნიკოლი ჩვენ სკოლაში აღარ ისწავლის. საინტერესოა, ასე მოულოდნელად რატო გადავიდა? ნიკოლის მამამ თავის მატრასების ქარხანა სპეციალურად გადაწვა დაზღვევის ფული რომ ჩაეგდო ხელში. როცა მისი ზრახვა ამხილეს, ოჯახი იძულებული გახდა გაქცეულიყო. ახლა ბარბადოსზე ცხოვრობენ, ნიკოლმა კი სახელი შეიცვალა და ახლა კარმალიტა ჰქვია. კარმალიტა? დაწყნარდით ბავშვებო. მაშა ასე წინა ადგილი გათავისუფლდა. ვინ გამოჯდება? მე ამომირჩიეთ რა, მე ამომირჩიეთ. მე უნდა დამსვან, მაშინ მე და პენი საუკეთესო მეგობრები გავხდებით. მე ის გრივს უკვე მთელი წელია ჩემს გვერდითაც არავინ ზის. აბა ვის უნდა პოლის გვერდით ჯდომა? ვწუხვარ, ჯოი, მაგრამ არავის უნდა შენს გვერდით ჯდომა. ო. მოდით ფრედი, ალბათ აქაც დაფას უკეთესად დაინახავ. ყურადღებით ბავშვებო, ახლა მათემატიკის ტესტებს დაგირიგებთ და რატომღაც მგონია თქვენს ძვირფას დროს დავზოგავთ, თუ პირდაპირ გამოგვიცხადებთ ქულებს. გმადლობ პოლი ჭკვიანური აზრისთვის, მაგრამ არა. ო, მხოლოდ 96 ქულა? დარწმუნებული ვარ ჩავფლავდი. ფეხსაცმელები მიჭირდა, ფანქარიც არ მივარგოდა და ვცივდებოდი. ო, 81 ქულა მივიღე. წარმოგიდგენია, მიუხედავად სწორ ფეხსაცმელისა, გაცივებისა და საშინელი ფანქრისა, მაინც 81 ქულა, ვინმემ გამილაცუნოს. მათემატიკის წიგნებზე თქვენი სახელების და გვარების დაწერა არ დაგავიწყდეთ. ოღონდ ამჯერად ნამდვილი სახელის და გვარის ვინცენტ. I P Knightley. ცუდი არ უნდა იყოს. ოი, რატომღაც მასწავლებლის სახელმძღვანელოს მოცემა დავიწყებიათ. ოი, ჩემთვის მოუწია, ყველა პასუხი აქ არის. ჯესი, რამე მოხდა? იცით რა მაქვს? ვაშლი. საუზმესთან ერთად ვაშლი ჩაუდიათ. ვაშლზე ვგიჟდები. პენის ბურთს არასოდეს ვესვრი ისეთი კარგი გოგოა. პოლის ჯერია. ჰეი! ოი! არც იფიქრო ნენსი, მასწავლებლის სახელმძღვანელოს არ მოგცემ. ერთხელ მაინც მინდა პირველი ვიყო ცხოვრებაში. ხო, კარგი, მაგრამ ფრთხილად იყავი კოჭლიორიანიდან დამაკმაყოფილებელ ნიშანზე რომ გადახვალ არ დაეჭრდნენ. შენ ხომ არ გარეკე? დამაკმაყოფილებელი რას მექვია? მე მხოლოდ ფრიად ოსნობაზე ვარ თანახმა. არც მეტი, არც ნაკლები. პენი, პენი, გაკვეთილების შემდეგ ჩემთან სტუმრად არ წამოხვალ? ო, კარგი იქნებოდა, მაგრამ არ შემიძლია. თემა მაქვს დასაწერი პერუზე ტუნგსტენის მიწის შესახებ. ხო, მაგრამ ეს დავალება ხომ სამი კვირის მერე უნდა ჩავაბარო. ამიტომაც უნდა შევუდგე საქმეს. თან მეზობლის ძაღლიც უნდა გავასეირნო. მართლა? რამდენს კი ხდის? იმდენივეს, რამდენსაც ნებისმიერი სხვა მეზობელი. ო, შენი მეზობელი არა ვარ. მოდი მეზობლის ძაღლს მე გავასეირნებ, შენ თემა დაწერი და მერე ერთად ვითამაშოთ. კარგი? რა კეთილი ხარ, ნენსი. შევთანხმდით, ძაღლს რომ გაასეირნებ, ჩემთან მოდი სახლში. რა ბედნიერებაა! სასახლეში ვარ მიპატიჟებული. მე და პენი საუკეთესო მეგობრები ვართ. ხო და მან მთხოვა თქვენი ძაღლი გამესეირნებინა. კეთილი? შენი სეირნობის დროა, კილერ. შეჩერდი, კილერ, შეჩერდი. არტურ,. თქვენ მე არ მიცნობთ, მაგრამ გეცნობ როგორ არა. შენ ის არა ხარ სპორტ დარბაზში ყოველდღე რო გირტყავენ. ხო, განსაკუთრებით მაშინ, როცა ბიჭები ერთად თამაშობთ. შენზე გავიგე გაკვეთილებიდან თავის დაძვრენაში დახმარება უნდაო. რამდენსაც მთხოვ გადაგიხდი. ფული რასახსენებელია, შეურაცხყოფას რატომ აყენებ? აბა რა უნდა ვქნა? ბავშვის პამპერსი ჩამოვიცვა თავზე? არა, ეგ უკვე მომბეზრდა. მაგრამ ერთ მშვენიერ დღეს თხოვნას შემისრულებ. თხოვნას? თანახმა ვარ. ჰეი, ჯედი! სათხოვარი შესრულების დრო დადგა. მასწავლებელი სახელმძღვანელო მაგარი რამეა. სასიამოვნო სიურპრიზია, ჯესი. საშინაო დავალებაში 100 ქულა მიიღე. 100? 100 მითხარით? 100? რომელიც 100%-ს ნიშნავს? გამარჯობა, მე ჯესის დედა ვარ. ვიფიქრე, კარგი იქნებოდა თუ ჯესის გამოსაცვლელს წამოვუღებდი. ტესტის დღეებში ცოტა არ იყოს ნერვიულობს. პენი, პენი! ო, ნენსი! წუხვარ გუშინ რომ ვერ მოხვედი, ალბათ ძაღლთან თამაში გაერთე. ო, აბა რა, ნახე ადგილი შეგინახე. ო, დიდი მადლობა, ნენსი, ძალიან კეთილი ხარ, მაგრამ აქ მხოლოდ ერთი ადგილია, სხვებს ხომ არ ვაწყინინებთ? ო, არ ეწყინებათ. ისინი აი იქ დასხდებიან. მომილოცავს, ჯესი, ისევ მაქსიმალური ქულები გაქვს. პატარა მათემატიკოსი გახდი. შენ ასეთ გამოსწორებას რას უნდა ვუმადლოდეთ? ბევრს მეცადინეობ. ოჰო. დიახ, ადრე თავს არ ვიწუხებდი, ახლა კი ბევრს მუშაობ. სახლშიც კარგად მოვაწყვე კომფორტულად სამეცადინო კუთხე. სასწავლო ცხრილი შევადგინე და კეთილი ბავშვებო, ახლა კი მათემატიკის ტესტის დრო დადგა. შემდეგი კვირის ტესტი თუ მზად გაქვთ, შეგიძლიათ ისიც მომცეთ შესასრულებლად. ჩემი აზრით, თითო ჯერზე ერთი საკმარისია. აბა ბავშვებო, ფანქრები მოვიმარჯვოთ და დავიწყოთ. ჯესი, თუ დაამთავრე, შეგიძლია საკლასო ბიბლიოთეკიდან წიგნი აიღო და ხმადაბლა წაიკითხო. კარგი აზრია. აი აინშტაინის შესახებ ერთი წიგნი ვიპოვე. ხვალამდე. შემდეგი კვირისთვის თოი დრაივი არ დაგავიწყდეთ. ვინსენტ, ჯოღზე წამოსმული რეზინა ჯერ კიდევ არ ნიშნავს სათამაშოს. რაღაც კარგს ელოდებიან ჩემგან. ჯესი, შენთვის კარგი ამბავი მაქვს. რაკი მათემატიკის გურუ გახდი, დრო დადგა ნიშნების გამოსწორებაში სხვა მოსწავლეებსაც დაეხმარო. მე როგორ დავეხმარები? ჯერ მოსწავლედაც არ მიცნობენ. გამოსწორებული ჯესი უნდა დაეხმაროს იმ მოსწავლეებს, რომლებიც მათემატიკის ნიჭით არ გამოირჩევიან. არა, ამას ვერ შევძლებ. მართლა? როგორც ჩანს, სერიოზული მიზეზი გაქვს. რაკი შენი ცოდნის სხვისთვის გადაცემა არ შეგიძლია. იცი ჯესი, შენი კეთილსინდისიერება ბევრად უფრო მეტი იღირს, ვიდრე ყველა მოპოვებული ქულა ერთად. როგორ გგონია, რამე არ უნდა მიამბო? ის საწყალი ბავშვები ჩემთან გამოუშვით. ფრედი, წასვლის დროა. დილა მშვიდობისა ბავშვებო. ო არა. ეს პური ჩემს მაგიდაზე როგორ აღმოჩნდა? მის გრივს თქვენს პერანგზე ჭიანჭველა დადის. გმადლობ, ნენსი. არაფრის, იქნებ ფრედის ადგილზე დამსვათ წინ და მე უკეთ დავინახავ ჭიანჭველა რომ მაგაც ოცდებათ. გმადლობ მზრუნველობისთვის. აა. ატენციონ ბავშვებო! ბევრ დაბნევულ სახეს ვხედავ. ვისაც ჩემი ექსპერტიზა და დახმარება სჭირდება, რიგში ჩადექით ჩემგან მარცხნივ. მე ყველას და თითოეულს ცალ-ცალკე დაგეხმარებით. კეთილი, ნუ იჩქარებთ. ნახე, მეშვიდე ამოცანა. ვერაფერს მივუხდი. აბა, რა სიტყვებს ხმარობ? ჯესი, ამოცანის ამახსნაში უნდა დამეხმარო. კარგი, ფრედი. გაამრავლე, გაყავი, გამოაკელე და მიუმატე. არსებითი სახელი შემასმენელი და პასუხიც მზად არის. რა? ღმერთო, ჩემო ყველაფერს შემაგვიროთ, მე ხო არ გავაკეთებ. ესე იგი, რამდენი ჰექტარი დარჩა ფერმერს დასამუშავებელი? 30. მართალი ხარ, ყოჩაღ, გამოიცანი. გმადლობთ, პენი, ძალიან გამიადვილე ამოცანის ამოხსნა. სულ ავირია, ადრე მეგონა ცოტა მაინც რა გამეგებოდა. ახლა ისიც აღარ მესმის რაც ვიცოდი. იცი რას გეტყვი? ამ დროს გარეთ ბურთით თამაში ვატარებდი. მე მგონი გული მერევა. აბა, შემდეგი ვინ არის? შემთხვევით მეყვარრულის ბაღი ისევ ხომ არ დააცერიელე? როგორ გეკადრებათ მის გრივს? არავითარ შემთხვევაში, უკვე ჭკუა ვისწავლე. ეს ყვავილები თქვენ თუ შეიძინო, თქვენმა ერთგულმა და მადლიერმა მოსწავლემ. ასეთ შემთხვევაში დიდი მადლობა, არტურ, ძალიან კეთილი ხარ. გილოცავთ იუბილეს, სიყვარულით სელია. კეთილი ჯორდან, შენი რიგია და ასახელე ისეთი რამ, რასაც ინდიელები ვაჭრობისას ბარტერისთვის იყენებდნენ. ხელით ნაქსოვი პლედები. კარგი პასუხია. ნენსი, აბა მითხარი, რას ნიშნავს პიონერი? მისისიპი. რა თქვი? ო, ბოდიში მის გრივს უკეთ უნდა გამეშიფრა. M I S I S I P I. შეკითხვა გაიგე? გარკვევით ვერა, უკანა სკამზე ცუდად მესმის. ცუდად მესმის. გასაგებია. პრობლემა უნდა მოვაგვაროთ. სალამი. არა, ეგ არ მიგულისხმია. ექიმის ოთახი? არა. ძლივს, დიდი ხანია ოტყობ ბავშვს ჩემსკენ არ გამოუვლია. სმენასთან დაკავშირებული პატარა პრობლემები მაქვს. სმენასთან დაკავშირებული პატარა პრობლემა? ძალიან კარგი! სწორედ ასეთი პრობლემა ჰქონდა ტიფანი სიგალს. ტიფანი სიგალის მოსაგონად. ო. ჩანასახშივე ჩავახშოთ. ვნახოთ ერთი მომავალ წელს რა ყოჩაღად ივლი. არ მომიახლოვდეთ ჩემს ავადმყოფობის ისტორიას, თუ გადახედავთ, ნახავთ რომ აგრესიული ვარ. ბავშვებო, ალბათ გახსოვთ რომ ხვალ შეკრების დღეა. აუ, შეკრების. შეკრების. აუ. ბატონი ბესელი ცდილობს საინტერესო შეკრებები ჩაატაროს. მაშინ თქვენ რატომ არ მოდიხართ? ხელის აწევის გარეშე ნუ ილაპარაკეთ ვინსენტ. პარასკევს ჯილდოებს გადავცემთ საუკეთესო შედეგებისთვის. თანაც წლევანდელი გამარჯვებული ორ ბილეთს მიიღებს მონსტერლენდში წასასვლელად. ვაუ, მონსტერლენდში, მონსტერლენდში. მონსტერლენდში სისხლის მწოველების დოღი ტარდება, იცი რა მაგარია, გოგოებს შიშისაგან გული გავსკდებათ. ჯილდოს მიიღებს ის, ვისაც საუკეთესო შედეგები აქვს მათემატიკაში. ახლა პენის და ჯესის თანაბარი ქულები აქვთ. დღევანდელ შედეგებსაც თუ დავუმატებთ, პენის 99 ქულა აქვთ, ხოლო ჯესის? ნენსი, სუფთა ყურებით სიარული არ ჯობია? არა მგონია. ცოტა არ იყოს გაჭედილი, არა? ჰეი, ასე მგონია სახანძრო მანქანის საყვირით ჩამყვირეს. მართლა? მე კი მეგონა სმენასთან დაკავშირებული პრობლემები ქონდა. მოდი ახლა შევამოწმოთ ჩემო კარგო, რამდენად რთულადაა საქმე. როცა ყურში ხმა შეგესმება, ხელი მაღლა ასწიე. არაფერი მესმის. აა! ვინმე უპასუხებს ტელეფონს? კეთილი ნენსი, ამ მონაწერის მიხედვით შენ მართლაც გაქვს სმენასთან დაკავშირებული პრობლემები. რაც იმას ნიშნავს, რომ მე წინ უნდა დავჯდე პენისთან, არა? არა, ეს ნიშნავს, რომ დამხმარე ყურთსასმენი გჭირდება. ვერც კი მივხვდები ვინ ჩასვა გველი ზაზუნას გალიაში. ა? რა თქვი? ამ უაზრო ყურსასმენების გამო არაფერი მესმის. ო, ნენსი, ყურსასმენები არ უნდა მოიხსნა, ეს ხომ სამყაროსთან შენი დაკავშირების ერთადერთი საშუალებაა. მაგრამ ვფიქრობ, წინ მაინც უნდა გადმოგსვა. ვაშა. არა, მანდ არა ძვირფასო. ხომ თქვი წინ უნდა გადმოგვსვაო? სწორედაც რომ სულ წინ. აქ მცირეოდენ ვიბრაციასაც კი იგრძნობ. მცირეოდენ ვიბრაციასაც კი. აუ, მაგარია, მაგარია, მაგარი, მაგარია, მაგარი. ამას არ უნდა ვამბობდე, მაგრამ ძალიან იმედგაცრუებული ვარ საუკეთესო მოსწავლის ჯილდო რომ ვერ მივიღე. არ იღელვო პენი, დამიჯერე, მომავალ წელს შენ მიიღებ მაგ ჯილდოს. შენ ვერ გაჯობებ. მე რაც შემეძლო ის გავაკეთე. ისრაელშიც კი არ წავედი სამოგზაუროდ, დრო რომ არ გამეცდინა. უნდა წავიდე. ბოლო ტესტის წინ მოხუცებულთა სახლში დეი და ბერტასთან სტუმრად წასვლაზეც უარი ვთქვი, სამეცადინო მქონდა. რას ამბობ? ხო, ის გარდაიცვალა. მაგრამ შენ ალბათ კიდევ უფრო მეტ რამეზე თქვი უარს და ჯილდოც დაიმსახურე. გილოცავ, მომიტევე დეიდა. არ მეგონა ამდენი რამ თუ განიცადე, ეს ჯილდო რომ მოგეპოვებინა. ჩემი მხრიდან ერთადერთი სამართლიანი საქციელი იქნება თუ მონსტერლენდიდან გასაღების ჩამოსაკიდს ჩამოგიტან. აა! ხომ არაფერი ატკინა ძვირფასო? მე არა, მაგრამ ვინც დამეჯახა ის კი მიიღებს. ყურსასმენების გარეშეც კი გესმის ჩემი? არა, რას ამბობთ, უბრალოდ სტუდჩების მოძრაობით აზრის ამოკითხვა შემიძლია. წუხელ ვისწავლე. ტელევიზორში სასწაულ მოქმედს რომ ვუყურებდი. მიხარია რომ ნენსის სმენასთან დაკავშირებული პრობლემები მოგვარდა და ახლა ის თავის ადგილს დაიკავებს კლასში. აბა ერთი ვნახოთ სად დავსვათ. ამ ადგილზე რას იტყვი? რა კარგია, დღეიდან მეგობრები ვიქნებით. საკრობელებს გავცვლით და ერთმანეთს საიდუმლოებებს გავუზიარებთ. მე ვიცი, ვინც ჩასვა გველი ზაზუნას გალიაში. ახლა როცა ნენსი ახალ ადგილზე დავსვით, ალბათ სამართლიანი იქნება თუ სხვებსაც მივცემთ ასეთ შანსს. კარგია, დღეიდან ყველაფერს ერთად გავაკეთებთ. მოგწონთ ლიტვური ცეკვა? კი. კეთილი ბიჭებო და გოგონებო, დავსხმდეთ და დამშვიდდეთ, თორემ არ გეტყვით ვინ დაიმსახურა ჯილდო მართლ წერაში. ვის აინტერესებს რა? აბა როგორ იწერება? ჰალსტუქს ვინ გჩუქნის? ლანჩის დრო არ დადგა? რა კარგად გამოიყურები, ჯესი. ჯილდოს მოლოდინში თავს ალბათ ამაყად გრძნობ. რა თქმა უნდა. ალბათ გიამაყება, რომ ყველა დაამარცხე, ისეთებიც, ვინც უამრავი მსხვერპლი გაიღო წარმატების მისაღწევად, განსაკუთრებით პენი. იმედი მაქვს ტირილს მალე შეწყვეტს. პენი ტირის? კი, მაგრამ ეს შენი ბრალი არ არის. შენ სამართლიანად და დამსახურებულად გაიმარჯვე. დიახ, მაგრამ ჯილდო მათემატიკაში გადაეცემა ჯესი მაკგოის. ჯერ კიდევ გვიანი არ არის, ჯესი. თუ კი რამე გაქვს სათქმელი, შეგიძლია მითხრა. მე მონსტერლენდში მივდივარ. ო, გილოცავ! გამარჯოს, გილოცავ! გამარჯვებულს ულოცავთ! გილოცავ, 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 ჯესი. ბილეთები მისტერ ბესერ? ახლავე. ჯესის ისტორია ალბათ ყველას გაინტერესებთ. ერთ დროს ის ჩამორჩენილი მოსწავლე იყო, ოროსანი. ზოგჯერ უქნარასაც უწოდებდნენ, მაგრამ მოინდომა და პირველი მოსწავლე გახდა. აბა ვნახოთ, რას გვეტყვის და გაგვიზიარებს, როგორ მიაღწია წარმატებას. ვიცი მეგობრებო, რომ სასაცილოდ ჟღერს და ალბათ ადრეც გსმენიათ, მაგრამ ამას გვერდს ვერ აუვლით. გამორთეთ ტელევიზორები და ჩართეთ მაგნიტ ნადურები, გადაშალეთ წიგნები და შეუდექით მუშაობას. შეუდექით მუშაობას. ჯესი, ასე გადავწყვიტე, ჯობს შენი გენიალობა რამდენიმე მათემატიკური ამოცანის ამოხსნით აქვე დავამტკიცოთ. რა? აი მაგალითად უთხარი ბავშვებს, როგორ უნდა გადაიყვანო კილოგრამები მილიგრამებში. ეს თუ ვუთხარი თვითონ როგორღა ისწავლიან? ო, ვიცი რომ ეს შენთვის ჩვილის საკვებივითაა, მაგრამ მაინც გაგვიზიარე შენი ტექნიკა. იცით, მართალი რომ გითხრათ, მე ყოველთვის კალკულატორს ვიყენებ. გაგიმართლა ჯესი, კალკულატორიც თან მაქვს. ო, გამრავლეთ 100-ზე, გაყავით მილიონზე. არ მახსოვს რაღაც ბევრი ნულები უნდა ქონდეს. აკრები, ფუნტები, დიუმები. ვაიმე. ბილეთები თუ შეიძლება. კოსმოსურ მხეცებში მაინც მოგიგებთ ყველას. ახალი გამარჯვებული მათემატიკაში პენი გრანტი. მაგარია! კარგი დრო გაატარე მონსტერლენდში, ძვირფასო. ო არა, ეს ბილეთები გადავცეთ ობოლთა ფონდს ვილოცოთ სურვილების ასრულებისათვის. ეს ყველაზე საშინელი დღე იყო ჩემ ცხოვრებაში. არა, ალბათ ხვალ უარესი იქნება. პოლის ხვალ თავისი კოვზების კოლექცია მოაქვს სკოლაში. წარმოგიდგენია, მთელი წელი კოვზების წელიწადი იქნება. სკოლის წინაშე ბრიყვიით გამოვიყურებოდი. ერთი კია მასწავლებლის სახელმძღვანელო მაინც შემრჩა. აი მათემატიკის წიგნებიც შემდეგი საფეხურისთვის. აი მასწავლებელ სახელმძღვანელოც. ესეც ასე. Fox Kids, Fox Kids, Fox Kids, Fox Kids, Fox Kids.